გამოჩნდეს პრეზენტაცია. იტვირთება, მე მგონი. Chance home? Yeah. მოგესალმებით, ამდილის მერე ვადენეთ თვალს ამ კონფერენციას და მინდა გულწრფელი მადლობა ყველა იმ სამსახურის ხელმძღვანელს, გოლს, ადამიანს, ვინც თავისი წვლილი შეიტანა აღნიშნული კონფერენციების დაგეგმაში და განხორციელებაში, რესურს ცენტრებს, ექსპერტებს, რომლებიც აქტიურად მონაწილეობდნენ მთელი წლის განმავლობაში, კონფერენციის ფასილიტატორებს, ჩემს სკოლის დირექტორს, რომელმაც ყველა პირობა შექმნა მასწავლებლის ეფექტური საქმიანობისათვის, რადგან მასწავლეთა პროფესიონალიზმი მოსწავლეთა სიღრმისეული ცოდნის ფუნდამენტია. ჩემთვის უდიდესი პატივია ეროვნულ კონფერენციაზე მონაწილეობა. წარმატება მინდა ვუსურო ყველა ჩემს კოლეგას მონაწილეს, უდიდესი გამოცდილება მივიღე მე ამ კონფერენციიდან. მე წარმოვადგენ სოსოიპოს ამტრედის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაბაკევის საჯარო სკოლას, გახლავართ მათემატიკის მასწავლებელი ნანა ჩომახიძე. ჩვენ წინაშე მინდა წარმოვადგინო მეოთხე კლასში განხორციელებული კომპლექსური დავალება ტორტის მაკეტი. კომპლექსური დავალება, რომელიც შესულდა, მიმართულება იყო რიცხვები და მოქმედებები, სამიზნედ ცნება, ზომა და ზომის ერთეულები, საკითხი, ქვესაკითხები, მთელის ნახევარი, მესამედი, მეოთხედი ნაწილები და ნაწილების შედარება. სამიზნედ ცნებიდან გამომდინარე საკვანძო შეკითხვები შემდეგნაირად დაისვა საკლასო სივრცეში. გადავალ შემდეგ სლაიდზე. როგორ შეიძლება შევადაროთ ორი რიცხვი ერთმანეთისგან განსხვავებული რიცხვი? როგორ შეიძლება რიცხვის წარმოდგენა სხვადასხვა ფორმით? რატომ შეიძლება კონკრეტულ რაოდენობას კონკრეტული რიცხვი შეუსაბამოთ? როგორ შეიძლება მთელი დავყოთ ნაწილებად? აქ წარმოდგენილია სამიზნე ცნების თან დაკავშირებული მკვიდრი წარმოდგენები და ეროვნის სასწავლო გეგმის მისაღწევი შედეგები, რომელიც ყველასათვის ცნობილია და ამაზე ყურადღებას არ გავამახვილებ. დიდად. მინდა ასევე წარმოგიდგინოთ კომპლექსური დავალების პირობა, რომელიც მოსწავლეების წინაშე იყო წარდგენილი და ის შემდეგნაირად გამოიყურებოდა. წარმოიდგინე, რომ შენი მეგობარი ფიქრობს ნაწილებს ყოველდღიურ ცხოვრებაში არასოდეს არ გამოიყენებს, რადგან რთულად და გაუგებრად მიაჩნია. შეეცადე დაეხმარო მეგობარს იმის გააზრებაში, რომ ნაწილებით რაოდენობების გამოსახვა არ არის რთული, უფრო მეტიც ზოგჯერ აუცილებელიცა. ამისთვის შექმენი მაკეტი ტორტი, შოკოლადის ფილის ან თქვენთვის სასურველი საკვებისა. ნამუშევარში ხაზგასმით უნდა წარმოეჩინათ, რომ მიიჩნიე შენი შექმნილი პროდუქტის მასა 600 გრამი, დაყავი რამდენიმე ტონ ნაჭრებად, წარმოიდგინე, რომ ნაჭრებს აძლევ მეგობრებს, გაუნაწილე 2-3 მეგობარს ნაჭრებს და დაასახელე ვის რამდენი ნაჭერი, რა ნაწილი ერგო და ვისი წელია მეტი და რატომ. რამდენი გრამი შეხვდებოდა თითეულს იმ შემთხვევაში, თუ მეგობარს გაუყოფდი და იმ შემთხვევაში, თუ 3 მეგობარს გაუყოფდი და რატომ. პრეზენტაციისას ხაზგასმით წარმოაჩინე და ისაუბრე, დაასახელე პრაქტიკული მაგალითები, თუ რატომ შეესაბამება საგანთან კონკრეტულ რაოდენობას კონკრეტული რიცხვი, გაანალიზე და რიცხვები გამოყენე კონკრეტულ რაოდენობების აღნიშვნისათვის და რატომ. იმჯერე იმის შესახებ, რომ ორი სხვადასხვა რიცხვიდან ერთ-ერთი აუცილებლად მეტია მეორეზე. აღწერე, როგორ, რა წესით ხდება ნაწილების შედარება, რომელი მეთოდია უფრო თვალსაჩინო შედარებისთვის. იმჯერე, როგორ შეიძლება იპოვო რიცხვის ნაწილი. კომპლექსური დავალების განხორციელებისათვის გავიარეთ ეტაპები. პირველი ეტაპი ეს იყო კომპლექსური დავალების გაცნობა და აქ დაისვა საკვანძო შეკითხვა საკლასო სივრცეში. როგორ შეიძლება დაგეხმაროს მთელის ნაწილებად დაყოფა ყოფა ცხოვრებაში? გეხმარება თუ არა მაკეტის ნაწილების კარგად გააზრებაში? აქ მოსწავლებს ჰქონდათ საინტერესო და ორიგინალური მიგნებები დასმურ საკითხთან დაკავშირებით. მინდა თქვენს გაგაცნოთ რამოდენიმე მათგანის შემოთავაზებები, რომელიც პირველ საკითხთან დაკავშირებით იყო გამოთქმული. როგორ შეიძლება თუ არა ნაწილებად დაიყოთ მოსწავლეებს და იყო თუ არა მათთვის გასაგები ეს პრინციპი. ერთ-ერთმა მოსწავლემ აღნიშნა, რომ ნაწილების დაყოფის პრინციპი გამოუყენებია, როდესაც ბებოსთან ერთად ვამუშავებდი საბოსნე ნაკვეთს, როდესაც ჰქონდა მარკუთხედის ფორმა და ყოფდით ნაწილებად სხვადასხვა ბოსტნეულისათვის. მეორე მოსწავლემ კი ექსაკითხი დაუკავშირა თავის დაბადების დღეს და აღნიშნა, რომ ყოველთვის ფიქრობდა, როგორ უნდა გაენაწილებინა
ერთი ტორტის სტუმრებისთვის და ღელავდი მეყოფოდა თუ არა ისო. ერთ-ერთი მოსწავლეს კი ორიგინალური მიგნება ჰქონდა საკითხთან დაკავშირებით და აღნიშნა რომ დედამ იმისთვის რომ დებს არ გვედავა შოკოლად შუაზე გვიყოფდაო. ჩვენ კი მიღებულ ნაჭრებს ერთმანეთს ვატოლებდი, რომელიმეს მეტი ხომ არ შეხვდა. მოსწავლეებმა თავადვე მოახდინეს ტრანსფერი ყოველდღიურობასთან, რაც მათი მსჯელობიდან იკვეთებოდა. ჩეხება მაკეტის შესახება მოსწავლეს აღმოჩნდა რომ წირი ინფორმაცია ჰქონდათ. ამიტომ მათ შევთავაზე რესურს მაკეტი, რომელიც წარმოდგენილი ახლა თქვენს წინაშე და დაუსვი შემდეგი შეკითხვები. რას გაგონებთ ეს ფოტო სურათი? წარმოდგენილ სურათზე დაასახლეთ თქვენთვის ნაცნობი გეომეტრიული ფიგურები. თქვენი აზრით, ხო ვერ შეძლებდით ჩამოგეყალიბებინათ რა არის მაკეტი? აი ამის შემდეგ უკვე მოსწავლეებმა შეძლეს ესაუბრა თუ რა იყო მაკეტი და ის თავისუფლად განსაზღვრეს ის საჭირო ნივთები, რომელიც დასჭირდებოდათ მათ მაკეტის დასამზადებლად. მოსწავლეებს კომპლექსური დავალება რომ კარგად გავუაზრებინა საკლასო სივრცეში შევსავაზე სწავლა სტრატეგია სწავლა კეთები და განხორციელო შემდეგი აქტივობა. მოსწავლეებს დაურიგე ქახალდის წრეები და მათ სთხოვე მათთვის ხელსაყრელი მოქმედები დაეყო წრეები ნაწილებად და შემდეგ გაეკეთებინათ პრეზენტაცია ვინ რა ხერხი გამოიყენა და რატო. მოსწავლეებს აქაც ჰქონდათ საინტერესო და ორიგინალური მიგნებები. ერთმა მოსწავლემ, რომელიც თქვენს წინაშე ახლა წარმოდგენილი პირველი სურათი, დავალების შესრულების დროს აღნიშნა, რომ მე მივხვდი, რომ გადაკოცვის შედეგად შემეძლო მიმეღო ნაწილი, ამიტომ გავკეთე ფურცელი შუაზე და მივიღე ორი ნაწილიო. მეორე მოსწავლემ კი მოიშველია სახაზავი და გაავლო ორი წრფე, რის შედეგადაც მიიღო ოთხი ნაწილი. მეორემ ჯერ გადაკეცით მიიღო ეს ნაწილები და პრეზენტაციაზე ამას ასაბუთებდნენ. ხოლო ბოლო მოერთეთი მოსწავლემ თავის პრეზენტაციაში აღნიშნა რომ მე მივხვდი რომ გადაკეცვით შეიძლება მიიღო ნაწილები და რამოდენიმეჯერ გადავკეცე ფურცელი, მაგრამ როდესაც გავშალე მივხვდი რომ ამისათვის სწორი ნაწილები ასეთი გადაკეცვით სწორ ნაწილებს ვერ მივიღებდიო. უკვე მოსწავლეებმა ამ აქტივობიდან გამომდინარე დავადგინე რომ მათ კარგად შეძლოთ უკვე შესაძლებელია საუბარი იმაზე რომ ნაწილების დაყოფა თელის დაყოფა შეიძლება თუ არა ნაწილებად და გადავწყვეტ ახლა მათემატიკურ ენაზე გამოეთქვათ ყოველივე ეს. ამიტომ შევთავაზე ასეთი აქტივობა, თქვა გვაქვს ერთი ხაჭაპური და გვითა 4 მეგობარს გაუნაწილოთ. რა რომ დაწყენი არავინ დავჯერს. ამჯერ ხაჭაპური 4 თანაბარ ნაწილად უნდა გავჭრათ და თითოეულ მეგობარს ერთი ნაჭერი მივცეთ მათემატიკურ ენაზე. ასე შეგვიძლია ვთქვა თითოეულ მეგობარს მეოთხედი ნაწილის შეხვდა. შემდეგ დაუსვი შეკითხვები, შესაძლებელია თუ რა ხაჭაპურის განაწილება 4 მეგობარზე თანაბრად, რამდენ ნაწილად არის ხაჭაპური გაყოფილი, რა ქვია თითოეულ ნაწილს, რატომ უჭირდება ნაწილების ცოდნა, რატომ ვიყენებთ მას. დაგვეხმარება თუ არა ცხოვრება სხვადასხვა სიტუაციების ნაწილების განსაზღვრა, როგორ გამოითქვის მათემატიკურად ნაწილები, გიფიქრია თუ არა შესაძლებელია ნაწილების დაყოფა და მოიყვანე მაგალითები. უკვე პასუხების მოსწავლეებს დამაჯერებლად საუბრობდნენ და საკითხის ირგვლივ და გადავწყვიტე რომ დამწმუნებულიყავი ნამდვილად გაიგეს თუ არა მოსწავლეებმა ეგ საკითხი მათ შევთავაზე ასეთი დავალება, სადაც ასეთი რესურსი შევთავაზე, სადაც მოსწავლეებს უნდა გაეფერადებინათ მითითებული ნაწილები და შესაბამისად გაფერადებულ ნაწილებზე რიცხვები. აქ წარმოდგენილია მოსწავლეების მიერ შესრულებული ნამუშევრები, მათ ამ დავალების შესრულება არ გაჭირვებიათ, რადგან წინა აქტივიდან გამომდინარე მათთვის ნაცნობი ფიგურებიც იყო და ვიზუალურადაც კარგად გაართვეს თავი. იმისათვის რომ მოსწავლეებს კომპლექსური დავალების შესრულება გააგვილებოდათ, გადავწყვიტე შემეცვალა ვიზუალური მასალა და წრების ნაცვლად შემეთავაზებინა მისთვის მონაკვეთები. და მოცემულიყო სამი მონაკვეთი, რომელიც დაყოფილი იყო ნაწილებად პატარა ხაზებით და მოსწავლეებს ვთხოვე შეესაბამებინა თითეული მონაკვეთისათვის შესაბამისი ნაწილები. აქ პირველ ნამუშევარში სწორად არის შესრულებული დავალება და მოსწავლეებმა პრეზენტაციის დროს ისაუბრეს, რომ მათ გამოიყენეს ფერადი ფანქრები და თითოეული ნაწილი გააფერდეს სხვადასხვა ფერად, რამაც მისცათ საშუალება, რომ ზუსტად და კარგად განესაზღვრათ მათემატიკურად რა ნაწილი იყო მოცემული სურათზე. ხოლო აი მეორე ნამუშევარში მოსწავლეებმა შეასრულეს ეს დავალება შეცდომით, მათ მოიშველეს მართალია ფერადი ფანქრები, მაგრამ
მთლიანი მონაკვეთი გააფერადეს და ნაწილად ჩათვალეს ის პატარა ხაზები, რომლებიც დაყოფილი იყო მონაკვეთები. იმისათვის რომ მოსწავლეებს კარგად გაეზრებინათ ეს დავალება, შევთავაზე რომ გამოეყენებინათ მაკრატელი, გამოეჭრათ მონაკვეთი და დაეყოთ აი ამ ხაზების მიხედვით და უკვე თავადვე მოახტინეს მათ თავიანთი შეცდომის გააზრება აღმოაჩინეს და კონსტრუქტივიზმის გზით მოსწავლეებს გამოუმუშავდათ პრობლემის გადაჭრის გზა. ის შემაჯამებისათვის ისევ დავსვი შეკითხვები, როგორ გესმით გამოთქმა ფიგურა დაყოფილია ხუთ ნაწილად და გაფერადებულია ორი, გაფერადებული და გაუფერადებელი ნაწილებია ერთობლიობა რას გვაძლევს, როგორ გამოითქვის მათემატიკურად ეს, როგორ გვჭირდება გაფერადებული და გაუფერადებელი ნაწილების შორის კავშირების დამყარება, კი ფიქრია თუ რა იმაზე, რომ ნაწილების ერთობლიობა გვაძლევს ერთ მთლიანს. მოიყვანე მაგალითები ყოფა ცხოვრებიდან დაკავშირი აღნიშნულ საკითხს. მოსწავლეებს უკვე ჰქონდა დასაბუთებული პასუხები, იკვეთებოდა საკითხის გააზრებული ხედვა და რის შედეგადაც შემდეგ გადავედით კომპლექსური დავალების მუშაობაზე. აქ წარმოდგენილი მაქვს მოსწავლეების მიერ შესრულებული კომპლექსური დავალებაზე, რომელიც შექმნეს პოსტერის სახით, ასევე შექმნეს პროდუქტი მაკეტის სახით, რომლებიც როგორც ხედავთ, მრავალფეროვანია, მათ შექმნეს პიცის, ტორტის, ხაჭაპურის და სხვანაირი მოდელები. ახლა წარმოდგენილია საკლასო სივრცეში მოსწავლეების მიერ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისას ამსახველი სურათები, თუ როგორი მონდომებით ქმნიან პოსტერებს, ასრულებენ მათემატიკურ გამოკვლევას მათ მიერ შექმნილი პროდუქტების მაკეტების გამოყენებით. აქ მინდა თქვა, რომ მოსწავლეების მოტივაცია და ჩართულობა ძალიან დიდი იყო აი ამ პროცესში, რადგან ისინი ხედავდნენ მათ მიერ შექმნილ პროდუქტს, რომელიც როგორ უადვილებდა მათემატიკური ამოცანების აღქმას. ეხლა თქვენ წინაშე მინდა წარმოვადგინო რამოდენიმე მოსწავლის ნამუშევარი. ეს არის მოსწავლე, რომელმაც შექმნა როგორც მთლიანი ტორტის მოდელი, ასევე ნაჭრება დაყოფილი ტორტის მოდელი. და აი ამ მოსწავლემ მინდა ვთქვა, რომ კომპლექსური დავალების მუშაობა ჯერ პროდუქტის გაკეთებით დაიწყო და კითხო, როდესაც დაუსვი რატომ მოიქცა ასე, მან განაცხადა, რომ მე ჩავთვალე საჭიროდ, რომ ჯერ პროდუქტს შექმნიდი, რადგან ის გამიადვილებდა მათემატიკური ამოცანების და მოქმედებების შესრულებას ზუსტად. აქვე პოსტერზე შემდეგ შეასრულა მითითებული მათემატიკური გამოთვლები, რაც კომპლექსური დავალება ითვალისწინებდა, გამოთვალა თითეული შემთხვევაში რამდენი გრამი შეხვდებოდა მოსწავლეს, რამდენ ნაწილად გაყო და აი მოსწავლის ნაშრომის აღწერა და შეფასება შემდეგნაირად განვახორციელე. მოსწავლემ კომპლექსური დავალების პირობა სრულად გაიაზრა, მან შექმნა ტორტის მაკეტი, როგორც მთლიანი ასევე ისეთი მაკეტი, რომლის ნაწილება წარმოგედნა და შეერთება შეიძლებოდა, დაყო ტორტი 6 ნაწილად 6 მეგობრისათვის, დაასახლა მათემატიკურ ენაზე ის ნაწილები, რომელიც პიც მიიღო სხვადასხვა დაყოფის დროს. თითოეულ შემთხვევაში შეასრულა მათემატიკური გამოთვლების სწორად შეადარა მიღებული ნაწილები პრეზენტაციის დროს, იმჯერა დამაჯერება და გამოიტანა დასკვნები. კომენტარი კი ასეთი იყო: შენს მიერ წარმოდგენილი ტორტის მაკეტი იყო კარგი, ის პასუხობდა ყველა იმ მოთხოვნას, კომპლექსური დავალების შესრულება მოითხოვდა, პროდუქტის შექმნაში ჩანდა შენი შემოქმედებითობა, ყველა მათემატიკური გამოთვლები იყო სწორად შესრულებული. ეს საკითხები კარგად გაქვს გააზრებული. მეორე მოსწავლის ნამუშევარი, რომელმაც შექმნა პიცის მაკეტი, აქ ნაჩვენებია სურათზე, რომ ჯერმან ნაწილების შეერთებით პიცის ნაკეტი გაყო შუაზე და მიიღო ორი ტოლი ნაწილი, შემდეგ კი გაყო ოთხად. ასევე შეასრულა მათემატიკური გამოთვლები და მის მიერ შესრულებული ნამუშევარი აიღწერა შემდეგნაირად: მოსწავლის კომპლექსური დავალების პირობა კარგად გაქვს გააზრებული, მან შექმნა პიცის მაკეტი, რომლის ნაწილება წარმოდგენა და შეერთება შეიძლებოდა, დაყოფიცა 4 ნაწილად 4 მეგობრისათვის, დაასახელა მათემატიკური ენაზე ის ნაწილები, რომლებიც მიიღო სხვადასხვა დაყოფის დროს. თითოეულ შემთხვევაში შეასრულა მათემატიკური გამოთვლები, სწორად შეადარა მიღებული ნაწილები და დაასახელა რომელია მეტი. შენს მიერ წარმოდგენილი პიცის მაკეტი იყო გულისყურით შესრულებული, რაც შენ სიბეჭდეზე მიუთითებს. პროდუქტის შექმნაში ჩანდა შენი შემოქმედებითობა. ყველა მათემატიკური გამოთვლა იყო სწორად შესრულებული. არ გიჩნდა მათემატიკურ ენაზე ნაწილების გამოთქვა, მაგრამ კარგი იქნებოდა პრეზენტაციის დროს მეტად დამაჯერებლად გვესაუბრა. აქ წარმოდგენილია მესამე მოსწავლის ნამუშევარი, რომელმაც შექმნა ხაჭაპურის მაკეტი, რომელიც გაყო 6 ნაწილად და წარმოდგენილია, როგორ შეართა ნაწილები და მიიღო შუა ნაწილზე. აქ მინდა თქვა,
რომ აი ამ მოსწავლემა ორიგინალურად შეხედა აი ამ დავალებას და განაცხადა რომ კომპლექსურ დავალებაშიო მითითებული იყო მეგობარს გაუნაწილეოდა მეო ხუთი მეგობარი და ხუთი ექვსად გავანაწილე იმიტომ რომ ხუთი მეგობარი მე სტუმრა და ერთი თავად მე ვიყავი მე ხო მათან ერთად უნდა მიმერთვაო მისი ნამუშევარი ასე შეფასდა მოსწავლენ კომპლექსური დავალების პირობა კარგად აქვს გააზრებული მან შექმნა პიცის მაგეტი დაყოფით 6 ნაწილად ხუთი მეგობრისთვის და ერთი თავისთვის დაასახელა მათემატიკური ენაზე ის ნაწილები რომლებიც მიიღო სხვადასხვა დაყოფის დროს თითოეულ შემთხვევაში შეასრულა მათემატიკური გამოთვლები სწორად შეადგინა მიღებული ნაწილები პრეზენტაციაც ჰქონდა დამაჯერებელი საკუთარი არგუმენტები მოხადა მსჯელობის დროს და თავისუფლად დაკეთებდა დასკვნებს și comentarii, că așa te-i coșen, smirt, armot, genili, picis, machet, i-o cargi, romel, mat, gagiadula, națile, bis, gazreba, producti, șec, mnași, șanda, șeni, șemuc, mede, bitoba, ola matematicul, gamut, lebi, host, ora, șes, lebuli, prezentați, zros, cargati, saubre, ola imet, abze, rat, și as rule. Mindea, cu arom complexuri, daua, leba, romel, iz, gano, horțiele, tau și sa, cu antoc, it, hobite, da, activ, obebit, piclom, strulat, mahna, mostale, bis, declarativul, procedurul, tu, pirobise, ulit, sonis, demonstrireba. Ola activ, obași, gamut, იყვეთა მოსწავლის როლი და ინტერესი სწავლების გზით. მოსწავლები იყო ფასილიტატორი, მოსწავლები კი შემსრულებლები. ამზაკითხს მან მოსწავლეებში ინტერესი გაუღვივა და მათემატიკურად მიღებული ცოდნა უკვე ფიქრობ რომ კვიც წარმოდგენებში გადავიდა. ეს იყო კლად რაც მე მინდოდა თქვენთვის წარმოვედგინა. გმადლობთ ყურადღებისათვის.